ქრისტე ქრისტე გილოცავთ კვირაცხოვლობას. კვირაცხოვლობა არის გაგრძელება აღდგომის დღესასწაულისა. ეს არის განსაკუთრებული დღე. კიდევ ამას უწოდებენ თომას კვირიადი. სახარებაში ჩვენ ვკითხულობთ, რომ მოციქულებს გამოეცხადა უფალი, სადაც თომა არ იყო. და თომამ რომ მოისმინა, რომ მოციქულებმა იხილეს უფალი, უთხრა მათ, რომ თუ არ შევეხები თითებით მის ჭრილობას, მაცხოვრის ჭრილობას, ვერ დავიჯერებო. დაღდგომის შემდეგ, 8 დღის შემდეგ გამოეცხადა უფალი და მიმართა მშვიდობა ყოველთა თქვენთან და მიმართა თომას, მოჰყავ თითნი შენი და შემახე ვერსა ჩემსა. და თომა მოციქული დავარდა მუხლებზე და თქვა, უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. თომა მოციქული იყო პირველი მოციქული, რომელმაც აღიარა უფალი როგორც ღმერთი. და აი დღეს თომას კვირიაგეს ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა ძლიერსათვისა მოსცეს, უფალმა აკურთხოს ერი თვისი მშვიდობით. ჩვენ ბედნიერი ვართ, რომ მთელი წმინდა სინოდი დღეს აქ იმყოფება და დღესასწაულობთ ამ დიდ დღესასწაულს. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი, თქვენი მცველი, საქართველოს მფარველი. ეს დღესასწაული ჩემთვის მეტად მნიშვნელოვანია. ამ დღეს მე მაკურთხეს მღვდლის ხარისხში, როცა ვიყავი სასულიერო აკადემიის სტუდენტი.